მე მგონი ჯერ უნდა შევიყვაროთ საკუთარი თავი და უნდა ვეცადოთ, რომ ვიყოთ ყოველთვის საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია და ერთი წამით წარმოიდგინეთ, რომ დაბადებისას ადამიანი მოგაბარეს თქვენ და გითხრეს, აი ეს ერთი დავალება გაქვს და შენ უნდა იზრუნო ამ ადამიანზე. ბევრმა ჩვენგანმა ვერც ჯერაც ვერ გააცნობიერა, რომ საკუთარ თავზე ზრუნვა არის სწორედ ჩვენი საქმე. დიახ, აღზრდის პროცესს ვამთავრებთ იქ, სადაც სხვა ასრულებს ჩვენს აღზრდას. ვგულისხმობ ოჯახს, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ კი გადავდივართ იმ სამყაროში, სადაც ვეძებთ ადამიანს, რომელიც სპეციალურად ჩვენთვის გამოჩნდება, რატომღაც. მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ პირველ რიგში ჩვენ ჩვენი საკუთარი თავის ადამიანები ვართ, უნდა გავაცნობიეროთ, რომ ერთ-ერთი მთავარი ადამიანი, რომელიც ჩემს ცხოვრებაში არის იმისთვის, რომ ჩემზე იზრუნოს, ვარ თავად მე. ის ჩემი მეურვეობის ქვეშაა და როდესაც დილით იღვიძებ და სვამ კითხვას, რა უნდა ვქნა, რომ ჩემს ადამიანს მოუარო, პასუხი ხშირად არის ძალიან სამწუხაროდ სრულიად განსხვავდება იმისგან, რასაც რეალობაში ვაკეთებთ, საკუთარ თავებს ვითრგუნავთ, ვაკომპლექსებთ, განვითარების საშუალებას არ ან ვერ ვაძლევთ. მოკლედ, საკუთარი თავის სიყვარული არ არის მხოლოდ შეგრძნება, ამგვარად ფიქრი არის ძალიან დიდი შეცდომა, არამედ ეს არის მიდგომა, ეს არის კოლოსალური სამუშაო, არც არის საჭირო დღეს ამ მომენტში მოგწონდეს საკუთარი თავი იმისთვის, რომ გიყვარდეს. საკუთარი თავის მოწონება შესაძლოა მოგვიანებით სხვა გზებით მოვიდეს, საკუთარი თავის სიამაყით და სხვა ყველაფრით, რასაც აკეთებთ. თქვენი საქმე საკუთარი თავის სიყვარულია და დრო ამ საქმეს სერიოზულად მიუდგეთ, იმიტომ რომ საკუთარი თავის ადამიანები ვართ თავად ჩვენ. თუ ჩვენ არ ვაფასებთ საკუთარ თავს, არ უნდა მოველოდოთ, რომ ამას სხვები გააკეთებენ, ხო? ისიც უნდა გვახსოვდეს აუცილებლად, რომ საკუთარი თავის სიყვარული არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს ეგოიზმს, ეს არის პატივისცემა, ზრუნვა და თვითშეგნება. დავფიქრდეთ, როდესაც გვიყვარს ვინმე, ჩვენ ვზრუნავთ მასზე, ვუსმენთ, მხარს ვუჭერთ, ვპატიობთ შეცდომებს და ვეხმარებით განვითარებაში. აი ზუსტად იგივე უნდა გავაკეთოთ საკუთარი თავის მიმართ. როდესაც გვიყვარს საკუთარი თავი, არ გვჭირდება მტკიცება სხვებისგან, რადგან უკვე ვიცით საკუთარი თავის ფასი და მნიშვნელობა, უფრო გაბედულად ვიღებთ გადაწყვეტილებებს, არ ვუშინდებით გამოწვევებს თუ შეცდომებს, არ უშვებთ ნეგატიურ ურთიერთობებში ყოფნას, რადგან ვიცით, რომ ამას არ ვიმსახურებთ, შესაბამისად ვიზიდავთ პოზიტიურ ადამიანებს და შესაძლებლობებს თავის თავად ცხადია. თეორიულად ხომ ეს ყველაფერი მარტივად ჟღერს, მაგრამ საკმაოდ რთული ამოცანაა დამეთანხმებით და შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ მთავარი კითხვით გადავდივარ ჩვენ სტუმართან, რომელიც ჩემოგვიერთდა, თუ როგორ ვისწავლოთ საკუთარი თავის სიყვარული, ვახტანგ კეჟერაძე, ეროვნული გეშტალტ ცენტრის ფსიქოლოგი, გაგვცემს ამ მთავარ შეკითხვაზე პასუხს. შუადღე მშვიდობისა. შუადღე მშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. კი ბატონო, მთავარი კითხვა, რაც უკვე გავაჟღერე. როგორ ვსწავლობთ ჩვენი თავის სიყვარულს? დიდი მადლობა, ეს არის მილიონდოლარიანი კითხვა, როგორც ამბობენ ხოლმე. და იმდენად ყოვლისმომცველი შესავალი გქონდათ, რომ ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ მთავარი მესიჯები და მთავარი სათქმელი ალბათ მაყურებლისთვის რაც არის, თქვენ გამოიტანეთ ეხლა ზედაპირზე და ეს არის ფართოდ გავრცელებული მითი, რომ საკუთარი თავის სიყვარული და საკუთარი თავის ზრუნვა, ეს არის ეგოიზმი, აღიქმება კულტურა და ჩვენი, ესე ვთქვათ, რეალობა გვაწვდის ამას როგორც რაღაცას, რისიც უნდა გვეშინოდეს, რისიც უნდა გვცხვენოდეს და რაღაც ნარცისი, თითქოს ნარცისიზმია და სინამდვილეში ეს არის ნამდვილად მითი. საკუთარი თავის სიყვარული და საკუთარ თავზე ზრუნვა, დეამ საკმაოდ ფრთხილად ისაუბრა, რომ ეს იმპრინტი, ესე ვთქვათ, ეს ანაბეჭდი ჩვენს ფსიქიკაში ჯერ კიდევ მუცლად ყოფნის დროს ყალიბდება. როგორია დედის ორსულობა, როგორ უვლის ის საკუთარ თავს, როგორ გრძნობს ის საკუთარი თავის მიმართ სიყვარულს, როგორ გრძნობს ნაყოფს. ეს ფსიქიკური, ესე ვთქვათ, ნეირობიოლოგიური პროფილი ჩვენ როდესაც ვიბადებით, რასაკვირველია მოდის და ურთიერთობებით შემდგომში ოჯახში ადამიანები, რომლებიც აღიზარდნენ მზრუნველ ოჯახებში, სადაც უპირობო სიყვარულს ღებულობდნენ და ესეთი არ არის ბევრი, ჩვენ უნდა ვთქვათ სამწუხაროდ, მათ არ სჭირდებათ ამის დასწავლა. მათ ეს გამოცდილებით იციან, შესაბამისად ცხოვრებას წარმართავენ იმგვარად, რომ აღმოაჩენ, რომ ამ ადამიანებს აქვთ განცდა საკუთარი თვითშეფასება, საკმაოდ მყარი საკუთარი თავის პატივისცემა და სიყვარული. მაგრამ რა შვებით იქ, სადაც ეს არ არის მოცემულობა, სადაც ოჯახში ვერ მივიღეთ უპირობო სიყვარული, ვერ მივიღეთ ზრუნვა, რასაკვირველია აქ ხდება ამის დასწავლა და თქვენ რითიც დაიწყეთ, რომ ყოველი დღე, ყოველი დილა არის შესაძლებლობა, რომ გამოვიმუშაოთ რაღაც გარკვეული უნარ-ჩვევები, რომლებიც ამას ესე ვთქვათ, ამ იმპრინტს, ნეირობიოლოგიურ, ბიოქიმიურ მოცემულობას, რომელიც ჩვენ უკვე ჩამოგვიყალებდა მუსლად ყოფნიდან ადრეულ ბავშვობამდე შეცვლის და ჩვენ გავხდეთ საკუთარი თავის საუკეთესო ვერსიები. ესე იგი, პირველი ნაბიჯი თქვენი აზრით რა არის, რომ როგორ შეგვიძლია დავინახოთ ადამიანი, რომელსაც აქვს საკუთარი თავის სიყვარული, მას აქვს ძალიან მკაფიო განცდა საზღვრების. გარე სამყაროსთან ურთიერთობა, მეგობრებთან ურთიერთობა, კოლეგებთან ურთიერთობა. ნებისმიერი ურთიერთობები ყოველთვის განიცდის მეს და არა მეს. ანუ გინახავთ ადამიანები, რომლებიც ეხმარებიან სხვებს, როდესაც თვითონ დახმარება სჭირდებათ, რომლებიც ასესხებენ სხვას ფულს, რომელიც მათ არ აქვთ. სინამდვილეში ეს ხდება, ესე ვთქვათ, კეთილშობილების სახელით, მაგრამ ამის უკან დგას სინამდვილეში, რეალობაში ის, რომ ადამიანს აქვს ძალიან სუსტი საზღვრები, საკუთარი თავის სიყვარული არ აქვს, ამიტომ არ მიაჩნია საერთოდ მიზანშეწონილად, რომ საკუთარ თავზე იზრუნოს და მთელი მისი ძალისხმევა მიმართულია გარე პრობლემების, სხვების დახმარებაზე, სხვების პრობლემების მოგვარებაზე. ამიტომ პირველ მაგრამ თუ ამით ადამიანი საზრდობს, თუ ამით ის ბედნიერია, თუ ეს რაღაც ერთგვარი სტიმულია მისთვის, ძალიან რთულია ასეთ ადამიანს უთხრა, რომ მხოლოდ საკუთარ თავზე, შენი მესხატზე და პრიორიტეტებზე იფიქრე. აი იგივე ხო, ჩვენთვის ძვირფასი ადამიანების, მშობლების, შვილების მიმართ იმდენად დიდია ხოლმე სიყვარული, ურთიერთპატივისცემა, რაღაცა რიგი პასუხისმგებლობების ჯარი, რომ ხშირად კი ჩვენი მე ინაცვლებს ხოლმე მესამე, მეოთხე, ყველაზე კარგ შემთხვევაში მეორე ადგილას, მაგრამ ამ პროცესებში რაღაცნაირად თითქოს ბუნებრივად საკუთარი ნებით და კეთილი სურვილით ვართ ხოლმე ჩართულები და ეს ურთიერთობები ამიტომაც არის გულწრფელი, ხო? ეს ყველაფერი ხდება თავისთავად. კი. საინტერესოა, აი აქაც გარკვეული ბალანსი უნდა მოვძებნოთ და ეს არ არის სწორი მიდგომა და დამოკიდებულება? ძალიან კარგი შეკითხვაა და რთული პასუხი არ არის პოპულარული ამაზე, ნამდვილად გეტყვით, რომ დიახ, საზღვრები აუცილებელია მშობლებსა და შვილებს შორისაც, საზღვრები აუცილებელია მეუღლეებს შორის, კოლეგებს შორის, რადგანაც შინაგანი მინდას ძალა იმდენად ძლიერია, ის თუ მუდმივად ფრუსტრირებულია, თუ ჩემი მინდა არასდროს რეალობაში არ კმაყოფილდება, იმიტომ რომ მე დაუშვათ, ჩვენ გაგვიგია მშობლებისგან, ხო, რომ მე ჩემი კარიერა შევწირე იმას, რომ შენ გამეზარდე, მე ეს ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ შვილი შემეძინა. სინამდვილეში როგორ გონიათ ეს როგორ გადაეცემა შვილებს? გადაეცემა როგორც რაღაცა დანაშაულის განცდა იმის გამო, რომ სხვას მოუწია ამის დათმობა და მთელი ცხოვრება. როდესაც საყვედურის რეჟიმში გადავდივართ, ეს თავისთავად ალბათ სადღაც გულწრფელობას კარგავს, ხო? და ის უანგარობა, რაც ამ ურთიერთობების მთავარი ხიბლია, ეს აღარ არის. ახლა, როდესაც უკვე მე შენ, ასე ვთქვათ, ცუდი სიტყვაა, მაგრამ გამადლი რაღაცებს, შემდეგ უკვე თავისთავად ეს აღარ არის. ამიტომ საზღვრებზე, როდესაც საუბრობთ, საზღვრები არის სწორედ ეს, რომ საზღვრები არის რაღაცა საზღვარი, სადაც მე ვარ მე და ჩემი მინდა, ჩემი სურვილები, ჩემი მოთხოვნილებები აუცილებლად უნდა დაკმაყოფილდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში, აი მძიმე ფსიქიკური მდგომარეობები, როგორიც არის დეპრესია, როგორიც არის შფოთვითი აშლილობები, ვითარდება იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი მუდმივად უგულებელყოფს საკუთარ სურვილებს და ცდილობს ესე ვთქვათ, მთელი რესურსი დაუთმოს სხვებს. ამიტომ საზღვარს როცა ვამბობთ, რომ დავიცვათ საზღვრები, გულისხმობს დავიტოვოთ სივრცე, სადაც მე დღის ბოლოს დავფიქრდები, რომ ჩემი სურვილი, ჩემი მინდასთვის რა გავაკეთე და ეს შეიძლება ნამდვილად, როდესაც უპირობო სიყვარულია და უპირობოდ ხდება დახმარება, ასეთი არის მშობელთან ურთიერთობა, ასეთი არის სხვა ურთიერთობებიც. იქ ეს განცდა არ არის. ანუ ადამიანი გრძნობს, რომ იცი რა, გავაკეთე და დამიბრუნდა ეს ენერგია და დამიბრუნდა ამის სანაცვლოდ მივიღე მეც, ესე ვთქვათ, ვისაზრდოე, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც მე ვალდებულებების გამო ვაკეთებ ბევრ რაღაცას, ანუ მივდივარ სამსახურში, ვაკეთებ რაღაცას, რომელიც მუდმივად თითქოს ვალდებულება, სტრესა და არ მსიამოვნებს. ვახტანგ, თქვენ როგორც დარგის სპეციალისტი, რა ყოფითი მაგალითების მოყვანა შეგიძლიათ აი ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის, რომელიც თვალს გვადევნებს ახლა, რომ მივხვდეთ, აი რას უნდა აკეთებდეს, ან რას არ უნდა აკეთებდეს ადამიანი, რომ თავისი ცხოვრების პარალელურად საკუთარი თავის უპატივცემულობას და უსიყვარულობას გამოავლენდეს. მადლობა. აი პირველი ვთქვით, რომ საზღვრები დავიცვათ. გარკვეული საზღვრები და შევქმნათ დღის განმავლობაში რუტინა 5 ან 10 წუთი საკუთარ თავთან კონტაქტისთვის, სხეულთან დაბრუნებისთვის, იმიტომ რომ ცხოვრება ძალიან სტრესულია, სამსახური, ამდენი კომუნიკაცია, რომელშიც ყოველდღიურად ვიმყოფებით, ჩვენ გვიწევს სხეულისგან ესე ვთქვათ დისტანცირება, ხო? აი მაგალითად რა შედის ამ რუტინაში? რა შედის ამ რუტინაში? აი შეიძლება ავარჩიოთ ჩვენი სურვილების მიხედვით. ვიღაცისთვის ეს არის ვარჯიში, ვიღაცისთვის ეს არის მედიტაცია, ვიღაცისთვის ეს არის ფიზიკური აქტივობა, ვიღაცისთვის ეს არის თამბაქოზე უარის თქმა. თამბაქოზე უარის თქმა, ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს მეგობრებთან დროის გატარება, ანუ საკუთარი თავისთვის დროის დათმობა. რა მინდა მე, რა სურვილები მაქვს და როგორია ჩემი პრიორიტეტები. მოусმინე საკუთარ სხეულს და ბონებას. მოусმინოთ ჩვენს გულს და მინდა სინამდვილეში არის გულის სივრცე დააკვირდით ყოველთვის რა გინდა, ამას გულით ვგრძნობთ ჩვენ და მოусმინო გულს და თუ მე მთხოვს ჩემი სხეული რომ მე ხა ვარჯიში მინდა, ან დასვენება მინდა, ან არაფრის კეთება არ მინდა, ვიყო სხეულთან კონტაქტში და გეშტალტ-თერაპიული მიდგომა ზოგადად ამაზე არის აგებული, რომ ჩვენ ვცდილობთ სხეულში დავბრუნდეთ და სხეულმა მოგვცეს პასუხი რა მინდა კონკრეტულ მომენტში. ვახტანგ, როგორც წესი ყველაზე რთული სწორედ ამ ნაბიჯის გადადგმა არის ხოლმე. ჩვენ თეორიულად ძალიან კარგად ვიცით რა არის ჩვენი საკუთარი თავისთვის ძალიან კარგი, როგორი იქნებოდა ჩვენი თავის საუკეთესო ვერსია, მაგრამ აი ამ ნაბიჯის გადადგმის გადაწყვეტილებამდე როგორ მივიდეთ? მე გაგიზიარებთ ჩემ გამოცდილებას. ანუ ისეთ შემთხვევაში, როდესაც ეს თვითზრუნვის რუტინა არ გვაქვს, აუცილებელია ნახეთ როგორ მუშაობს ფსიქიკა დასწავლა. როდესაც რაღაცა არ არის ჩემს, ესე ვთქვათ, ბუნებაში, ანუ მუდმივად მავიწყდება ჩემი თავი, მავიწყდება დასვენებაზე ზრუნვა და მავიწყდება ჩემთვის რაღაცის გაკეთება. მე ვეუბნები ხოლმე ჩემს პაციენტებს და კლიენტებს, რომ კალენდარი ხო გვაქვს ყველას. კალენდარში გარკვეული სიხშირით რეგულარულად ჩაისვი ის აქტივობები, ან მინიმუმ 10 წუთი მედიტაციისთვის, სხეულთან დაბრუნებისთვის და მინდასთან შეხებისთვის, რომ გავარკვიო რა მინდა და მაგალითად ვარჯიში თუ ავარჩიე, რომ ეს არის ვარჯიში, იმიტომ რომ ჩემი ენერგია ისეთია, რომ ზოგიერთს სჭირდება ფიზიკური აქტივობა, ზოგიერთს მეტად მოსწონს და უშვათ უფრო მედიტაციური პრაქტიკა იოგა. უამრავია ხო ესეთი საშუალებები, რეგულარულად უნდა გაკეთდეს. როდესაც განმეორებითობა ჩნდება, იცით რომ დაისწავლება. დაისწავლება და ეს არის ბიჰევიორიზმის და ბიჰევიორიზმი, ფსიქოლოგია, ესე ვთქვათ, კოგნიტიურ-ბიჰევიორისტული მოდელიც ძალიან მნიშვნელოვან დასკვნამდე მივიდა, რომ ქცევები დაისწავლება. ანუ გარკვეულწილად ჩვენ ჩვენს თავს უნდა ვაიძულოთ? უნდა დავისწავლოთ თვითზრუნვა. და მე ამას ვეძახი, თვითზრუნვის რუტინა შევქმნათ და კალენდარში ვსვამ ხოლმე. იცი რა მაინტერესებს ვახტანგ, თქვენ გაქვთ გამოცდილება, აი პაციენტები ახსენეთ და ეს გამოცდილება იმდენად მრავალფეროვანია, ამ კითხვაზე პასუხს დარწმუნებული ვარ, რომ გამცემთ. აი ამ ადამიანების ცხოვრება საინტერესოა, როგორ იცვლება მას შემდეგ, რაც დაისწავლიან საკუთარ თავზე ზრუნვას. აი ეს არის დიდი აღმოჩენა, რომ აქ იცვლება ტვინის ნეიროქიმია. ჩვენ განმეორებითობით და ეს ექსპერიმენტებითაც ნაჩვენებია, იცით, ექსპერიმენტული ფსიქოლოგია და ცხოველებზე დაკვირვებაც, პრიმატებზე დაკვირვებაც, ადამიანებზეც დაკვირვებას აჩვენებს, რომ ტვინში ახალი ნეირონული კავშირები ყალიბდება, რაზეც საუბრობდა დეა. შესაბამისად, ის ქცევები, რომელიც ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, აი მე პირადად როცა დავიწყე ვარჯიში, ვამბობდი, რომ ნუ შეუძლებელია რანაირად შეიძლება, რომ მე რეგულარულად ვივარჯიშო. ეხლა კვირაში სამჯერ, თუ ამას არ ვაკეთებ, არის ძალიან მძიმედ განვიცდი ამ ამბავს. ამიტომ რასაც დავისწავლით, რასაც გავიმეორებთ, ჩვენ ვიცით, რომ ის ქცევები დაისწავლება. ამიტომ გამოწვევა, როგორც თქვენ ახსენეთ, არის იქ, როდესაც ეს არ ვიცი, იმიტომ რომ არ იყო დისციპლინა ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ დისციპლინაა ხო მნიშვნელოვანი, დასწავლა მოითხოვს, დასაწყისში რთულია. აი ჩემი დისციპლინას რა ძალა აქვს, ძალიან კარგად ვიცით, მეც არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ, ჩემ ცხოვრებაშიც ასეთი იყო მაგალითი და გამოცდილება, რომ დავისწავლე ეს ყველაფერი და ნამდვილად გაცილებით უფრო სასიამოვნო გახდა. პირველ რიგში ის, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდა და ეს არის ალბათ მთავარი ფუნდამენტი, რის გარშემოც უნდა ვიფიქროთ, ვიზრუნოთ და პირველი ნაბიჯი საკუთარი თავის პატივისცემისთვის. გადავდგათ ნაბიჯი. ძალიან დიდი მადლობა ვახტანგ კეჟერაძე, ეროვნული გეშტალტ ცენტრის ფსიქოლოგი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.